სოფელატენში სასმელი წყლის სისტემა გაიყვანეს, თუმცა მოსახლეობას წყალი ისევ გრაფიკით მიეწოდება. ადგილობრივები ამტკიცებენ, რომ წყალი, რომელიც სულ რამდენიმე საათით აქვს, თუ არ გისია და პრობლემის გამოსწორებაზე რეალურად არავის ზრუნავს. წყალი ატენელების ერთადერთი პრობლემა არ არის, სოფელში მთლიანად მოშლილია საგზაო ინფრასტრუქტურა. ადგილობრივები ამბობენ, რომ პრობლემების გადაჭრის პირობა არაერთხელ მიიღეს, თუმცა ქმედითი ნაბიჯები ამ დრომდე არ გადადგმულა. გორის მუნიციპალიტეტი სოფელ ატენში უკვე 10 წელზე მეტია, რაც გზის პრობლემაა. მოსახლეობა გუყვება, რომ ბოლოს ასფალტი მათ სოფელში როდის დაიგო, აღარც კი ახსოვთ. ამბობენ, რომ ყველაზე მეტად მათ სოფელში გადაადგილება წვიმია ამიდებში უჭირთ. ყველაფერს ისიც ემატება, რომ ცუდი გზის გამო მათ სოფელში ხშირად ტაქსიც არ მიდის. მიუხედავად იმისა, რომ ქალაქურთან ძდარის მიმბული და სადღაც ესე რომ ვიფიქროთ, მაინც ცენტრთან ახლოს, ხო? აი, ნახეთ რა გზები. ტაქსი არ მოდის. არ მოდის, იმისთვის რომ ვინგრევა მანქანა და ვერ მოდის. აი, ესეთ მდგომარეობაში ვარ. აღარც მახსოვს ეგაშვილო, რა ვიციია, ბალე. აღარ მახსოვს და როგორ გითხრა, ბალე. კაი ხნის გაკეთებული ასფალტი არის. ეხლა ეხლა მალი არ გაუკეთებიათ და ბავშვებსაც უჭირთ ხომ გადასვლა ეხლა. ეხა რო წვიმს რა, გუბები ღადგება ხომე ეხა. წყალი მოდის და გვიჭირს, რა თქმა უნდა. თან მონასტრამდე მაინც რო დაეგოს, რა მონასტერია აქვე და გზა გვინდა, აუცილებლად გვინდა, მანქანებს რამე უჭირთ გადაადგილება. ატენელების პრობლემა მხოლოდ მოშლილი გზები არაა, ისინი უკვე დიდი ხანია, რაც სასმელი წყლის პრობლემის მოგვარებას ითხოვენ. ამბობენ, რომ ხშირად წყალი 3-4 დღე არაა და ძველი წყლის გამოყენება უწევთ. ეხლა შვილო, მე საავადმყოფოდან ახალი გამოსული ვარ და რო გამოვედი საავადმყოფოდან, იყო შემთხვევა, რომ 3 დღე არ იყო წყალი. და აბრალებენ ამ გზის, ისა შეიძლება ზევით მართლა დააზიანეს რაღაცა, შვილო, ეხლა ხო არ ვიცი მე. მაგრამ რა არის, იძახიან ზევით ჭები ახდილიაო. რა სასწოვთ ისიც არ ვიცით. კი, რა თქმა უნდა, პრობლემა ზაფხულში უფრო გვიქმნის პრობლემას და ეს ახალი წყალი იმიტო გამოიყვანეს, მაგრამ ჯერ არ არის გაშვებული. ატენელების პრობლემასთან დაკავშირებით გორის მუნიციპალიტეტის მერიაში განგვიცხადეს, რომ წყალთან დაკავშირებით მუშაობა უკვე დაწყებულია და უახლოეს კვირებში მოგვარდება. რაც შეეხება გზას, თანხები მერიამ ამისთვისაც გამოყოდა. მიმდინარე წლიდან გზის რეაბილიტაციო სამუშაოები უკვე განხორციელდება. რაც შეეხება წყალს, წყლის მესამე ეტაპი უკვე დასრულების ფაზაშია, სადაც 95-97% შესრულებულია სამუშაოებისა და უახლოეს დღეებში უკვე დასრულდება. მინიმალური სამუშაოები გადაშენილი და სადაც ალბათ 10 დღეში უკვე სამუშაოები დასრულებული იქნება. რაც შეეხება ატენის გზას, ატენის გზა არის საგზაო დეპარტამენტის ბალანზე, მოლაპარაკება აქვს საგზაო დეპარტამენტს, ჩვენია შიდა საუბნო გზები და მოსახლეობის მომართვიდან ჩვენ ინტენსიურად არის გასულ წესაც იყო სოფელ ატენში გზების მოხრეშე, წესაც იქნება ასევე სადაც გაუვალია გზები მოიხრეშება და მოწესრიგდება. ატენელებს იმედი აქვთ, რომ ხელისუფლება პრობლემების გადაჭრას დააჩქარებს და მალე წყლისა და გზის პრობლემები აღარ ექნებათ.